ფილიპინებში ძლიერმა ხანძარმა 6000-ზე მეტი სახლი გაანადგურა. ერთი ადამიანი დაიღუპა, 15000 კი თავშესაფრის გარეშე დარჩა. ხანძარი ერთ-ერთ სახლში მოკლე ჩართვის გამო გაჩნდა და სხვა შენობებსაც სწრაფად გადაედო. ხანძარი იმდენად ძლიერი იყო, რომ მის ჩასაქრობად 200 სახანძრო ბრიგადა 7 საათის განმავლობაში მუშაობდა. ქალაქის მერის განცხადებით, საცხოვრებელი სახლის გარეშე დარჩენილი ადამიანები ახლომდებარე სკოლებში გადაანაწილეს. ისინი სასმელი წყლისა და საკვების დეფიციტს განიცდიან.